მოსიარულე ბარაბაში. ეს გუკმაყო ფილო რო შემაღაც არ იცენებ. არა, ეს არის მოსიარულე ბარაბაში. სადაც ესე იგი, სადაც ურტყა მე, ესე იგი იქ არის ყმაყოფილი. ესე ბარაბა მოსიარულე ბარაბანი არის ლევან ხაბეიშვილი რა. Tu sadme, tan mere katsu ekhla imis yarigos. Ese igi, jer eseti tambochkebi ro chaatsves da isa rakvia es palto. Khover gakhades ra age sanamar datsxa, manam ar gaikhada is palto da tambochkebi. Khoda ekha ichevs daubales me mgon is palto, tole kide ivlishchi tsimiti ivlida. Sertskholi ara. Ai ekhla vashadze khotsar mogidgeniat ra. Ехла ვაშაძე, აი ამათი გადამკიდე ქართული ოცნება მე მგონია. აი არ ვიცი, მე მგონია. ვაშაძე თქვა რომ 2022-ში და 2028-შიც მოვიგებთ. მოიგებენ, აბა რა იქნება ახლა? ხაფეში რო გეყოლება კონკურენტი. 23 საუკუნეში ქართული ოცნება იქნება ხელისუფლების სათავეში. ამათი გადამკიდე. ეს იგი დებილები რო ყავს გაშემო, აბა. ეხლა ბარსელონა რო ეთამაშებოდეს სიტყვაზე იმას რა ქვია, ტყიბულის მეშახტეს ეხლა. ხო, ნუ მოიგებს რა თქმა უნდა. აი ეს რო არის, ეს ქალბატონი რო არის, კაცო, ლამაზი ქალი არის, ახლა ფალსი ამონებს, ახლა ეს ელენე რო არის რა, რა ქვია ეს? თუ ბოგუჩავა, თინათინი, კაცო, მაგრამ ქალბატონი თინათინი, ახლა თქვენ, აი თქვენი თმების და იმ სილამაზის დემონსტრება გამოვა, დაივარცხნის თმებს, აქეთ გამოიწყობს ამ თმებს მე. ტურისტის კამ. ეხლა გავიგე თუ დასაქვდით, თუ მოდელი ხარ თქვენ გენაცვალე რაღაცა, ნუ რაღაც დასაქვდით ახლა. ერე ეს ნანუკა ჟორჟოლიანი იბოხმება ამაზე, ფლად გატიტნა და გამოვარდა. ესე იგი, ნუ არ ვიცი. არა, საშინელება აი რაზე უნდა ილაპარაკო ხალხო? აი ვერ გავიგე. ის აკუს ლახანკი და ფეხები არა მოუღია. ზიზიკა, ეს იგი ჩაყოფილი აქვს ამ ლახანკაში ფეხები. მოუა ის გუბაზე, ლაპარაკობენ იმაზე, რა ქვია, პოლიტიკაზე. ის ნათელაშვილი შემოირიგა, ხო და ეხლა ჯობერ ის შემოირიგა. შემოირიგებული ყავს კი უკვე და დააჯდებია და რა ის რო არის, ბებიაილი ყორე. როგორ არის ჰიტლერის საქმეო და აბა და ძაღლი კიდე ყებს უდიაში. არ ვიცი, ხო და აი სასაულია და მე ესენი გლობალურ პოლიტიკაი კიდე ერთხელ მეორე გურიაში რო ჩახვიდე ის მასოფელში იქ უფრო კარგად გაანალიზებენ პოლიტიკურ სიტუაციას ვიდრე ესე. მივდივარ წინ რაღაცა ნატო, ნატოსკე სრაფაშე, რა ნატოსკე სრაფაშე შე და ქვეყანა დაინგრა ამ ნატოს გამო. ნატოს მისწრაფებების გამო დაინგრა უკრაინა. თორე ნატო რო გაჩერებულიყო ზელენსკი და შეეთავაზებული წინადადებები მიიღო ლუგანსკი და დონესკი არც უნდა რუსეთს. არა, კაცო. ეს იგი ძალი დაანგრიეს ქვეყანა. აი აშენებული ქვეყანა დაანგრიეს, დააქციეს. ახლა იძახიან არ გვინდა ნატო. მერე იძახიან კი გვინდა ნატო. მერე ის ნატოში კიდე ესე იგი ესეთი უსინდისობა. მე არ ვიცი, ნუ აი ესე იგი ეგეთი პოლიტიკური შულერები როგორიც ახლა დღეს არიან. ესე იგი ქვეყანა გაანადგურებინეს. ქვეყანა მიწასთან გაასწორებინეს რუსეთს და ეხლა კიდე ეუბნებიან რომ ნატოს კარი თქვენთვის ღიაო. კაცო, თუ ღიაა კარი შემომიშვი შიგნით, შედალოცვილოთ. ნუ ესე იგი აი შეხო შეიძლება რომ ქართველი ერი გამოვიდეს ამ უკუნეთის იბნელიდან რა. და ხო შეიძლება რომ აი რეალ პოლიტიკას რასაც ქვია მიუყვეთ და ჩვენი ქვეყნის სატკივარი გავითავისოთ რა. მაგრამ მთელი უბედურება ბატონ ნიკოლოს რა არის, იცი, აი სექტანტების ეხლა დღეს რო აი ტელევიზიებში არიან რა ჩამოყალიბებული, აი მეგრე წოდებული გამოფენილი, აი მეინსტრიმ ტელევიზიებში. მაგათ საქართველო კი არ აქვთ, მაგათ სატკივარი საქართველო კი არ არის. მაგათი სატკივარი არის ის გლობალური ბნელი ძალა, რომელსაც უნდა ყველგან ომის გაჩაღება. იმისთვის რომ ფული იშოვნონ და იმ ოლიგარქიულმა კლანებმა და იმ უზარმაზარმა ტრანსნაციონალურმა კორპორაციებმა, რომლებიც მართავენ მსოფლიოს, ნახონ ზემოგება და არიან კიდევ ზემოგება. Global Peace Index-ის. ხო ვიცით ეგ, რა? ეხლა თქვენ იცით თუ არა Global Peace Index-ი 2023 წლის მონაცემებით უკრაინაში 20-დან 24 წლამდე მამაკაცების 65% გაქცეულია ან კონფლიქტის დროს დაიღუპა. ეს იგი 65%. მთელი მამაკაცები მერე ესენი ის გამოდიან და ესეო რა ქვიაო, რატო არ გვეხმარებითო ეს გამოვა ეს უკრაინის ელჩი და უკმაყოფილო. ბიჭო, შენი ქვეყნის მოქალაქეები აგერ გამორბიან და მე მეუნები რომ შევაკლა თავი 3 მილიონიანმა ქვეყანა. ესე იგი ქვეყანას მოუწყო გენოციდი. აი ამ ნაძირალამ, ამ ზელენსკიმ და მისმა ხროვამ, რომელიც მოათრიეს
მოიყვანეს პირდაპირ გეუბნებით, ესე იგი, ჯერ გადაიღეს ეს ფილმი, მთელი PR აქცია მთელი ესე იგი, აი სპეცოპერაცია ჩაატარეს. Spetsoperația Ucrainis Mitsastan Gasastoreblat. Ესე იგი, ჯერ 2014 წელს თებერვალში მოაწყვეს ეგრეთ წოდებული მაიდანი 9 წლის წინათ. ჩართეს ესე იგი სააკაშვილის მკვლელები, ეს ქართველი სნაიპერები დაახოცინეს იქ ხალხი და მოახდინეს მერე ის უბედურება რაც მოახდინეს. ჩავიდა იქ ნულანდები და ისინი და პონჩიკებს და პრიანიკებს რო ურიგებდა ხალხს. Ეხო ცნობილი ამბავია და ვიცი ჩვენ ამის შესახებ. Და ამის შემდეგ რა გააკეთეს? Ამის შემდეგ აი დაუწუნენ პუტინს, როდე როგორც კი მოხდა ყირიმის ოკუპაცია, ანექსია. Ამის შემდეგ კიდევ ესე იგი ხელოვნურ სიტყვაზე შესვეს ესე იგი უკრაინული პოროშენკოს რეჟიმი და ამის შემდეგ ეგეც რო არ კმაროდა იმ ომის გასაჩაღებლად და იმ უბედურების მოსაწყობად დადგეს სპექტაკლი, გამოიყვანეს ეს შიშველი გადარეული და ათამაშეს ფილმში ხალხის მსახური, რომელიც დააფინანსა ცნობილმა აფერისტმა და საქართველოს მწამლავმა მთელი ფერაშონოდნები ქარხნები და მთელი ჭიათურის მარგანეცი რო ბაგისია კოლომოისკიმ, იგორმა, ოლიგარქმა, მილიარდერმა, მთელი კომკავშირის ფულები რო ჩაიტენა ჯიბეში და გამდიდრდა სააკაშვილის ბიზნეს პარტნიორმა, რომელსაც ჯერ მიშა ეჩხუბებოდა, იმიტომ რომ ფულებს არ აძლევდა, მერე იმავე ამერიკელებმა შეარიგეს და დაუწყო ამას რო იტყვიან კუპიურების მიცემა, გადახდა მილიონების და მოიყვანეს კაცი მასხარა 45 მილიონიანი უკრაინის სათავეში მოიყვანეს მასხარა კლოუნი პიროვნება კომედი შოუდან, შიშველი მეგიტარე და დააქცევინეს ქვეყანა. კაცო, არა ვარ აი ამ რუსეთის და ამ ყარაყორუმის და ამ იმპერიის მახებარი და მეხოთმე, მაგრამ ხო გამოგიგზავნათ იმ ვლადიმერ ვლადიმიროვიჩმა წერილი, რომ 30 წლის წინათ საბჭოთა კავშირი რო დაიშალა და თქვენ დადევით პირობა, რომ ნატო აღმოსავლეთით არ გაფართოვდებოდა, აი იმ ფარგლებში დაეტიეთო რა. Და უკრაინას გაანებეთ თავიო. თქვენ ხომ მიეცით პასუხი ძვირფასო ამერიკელო და ევროპელო პოლიტ მეძავებო და პოლიტ აფერისტებო და პოლიტ შულერებო საქართველო რო დააღუპინეთ და უკრაინა რო დააღუპინეთ რუსეთს. ხომ მიეცით პირობა, რომ უკაცრავად და ხო თქვით, რომ აი ესო ერისო სუვერენული უფლებაო და ვისაც უნდა ნატოს კარი ღიაა და ვისაც უნდა შემოვაო და ამ შემდეგ ამ შემდეგ. აი ამას მოყვა ეს ომი და ეს უბედურება. თქვენ აი არ აღებდით, თქვენ წრთნიდით. ისევე როგორც ახლო აღმოსავლეთში ეს ISIS-ის მკვლელები თქვენ გამოწვთენით. ისევე როგორც თავის დროზე თალიბანის მკვლელები თქვენ დააფინანსეთ, თქვენ მოამზადეთ, თქვენ სპეცბაზებზე. ბინ ლადენი ვისი იყო თავიდან? თქვენი არ იყო? სადამ ჰუსეინი ვისი იყო თავიდან? თქვენი არ იყო? ყადაფი ვისი იყო თავიდან? თქვენი არ იყო? ყველანი ხართ ნაკოტრიალები და გაგორებული ყადაფის კარავში. დაეთრეოდით იქ ფული სათხოვნელად. დაწყებული საფრანგეთის ყოფილი პრეზიდენტით სარკოზით, დამთავრებული ამერიკელი სენატორებით. რა მოხდა მერე? მერე აღარ მოგეწონათ გადაათამაშეთ ხო მსოფლიო პოლიტიკა. და აი ამის შემდეგ ვინმე მე დამარწმუნებს და მეტყვის იმას, რომ სოფლიოში დემოკრატიაა და რაღაცა ამერიკა არის, რაღაცა იმის ბურჯი და რა ბურჯი, რისი ბურჯი, კაცო. ერთი ჩადით ვიეტნამში და კითხეთ ხალხს, რისი ბურჯები არიან ესენი? ქიმიური არის, თუ ვინმე იყენებდა და ატომური ბომბი თუ ვინმე გამოიყენა რა, ვინ გამოიყენა? თქვენ გააკეთეთ ერთ. თქვენ გაყავით ქვეყნები, ზუსტად დიახ. ნებისმიერი საშუალო დონის ისტორიკოსი იტყვის და დამერწმუნება, რომ სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთის იმპერია იყო გერმანიის გაყოფის მომხრე. ტყუილია ძვირფასო მეგობრებო ის, რომ სტალინს უნდა და გერმანიის გაყოფა და ბერიას უნდა. არა, ერთიც და მეორეც იყო თანახმა იმისა, რომ გერმანია ყოფილიყო ერთიანი სახელმწიფო.
Ogon buferuli cuecana, da neitrauli cuecana. Arunda copilul cu romeli mei s-a făcut roblogic ceuri. Magram amat gacues, amat ungodates. Corea ce amat gacues. Ehla gacofen Ucrainas, s-a cartulat ce amat gacues. Ehla, ăla zice ce dirai. Ai egal și simart.